მოსკოვში მოკლული გელა ბლიაძის ოჯახის პირველი კომენტარები ახლობლების ინფორმაციით ბლიაძე ეთნიკურ ნიადაგზე მოკლეს. ოჯახში აცხადებენ, რომ დამნაშავე მოკვლის მეზობელი ან უბნელი იყო, რომელიც ნაცისტურ იდეოლოგიას იზიარებდა. გელა ბლიაძე საქართველოდან 13 წლის წინ წავიდა, ის რუსეთის დედაქალაქში მშენებლობაზე მუშაობდა. მაგისტრის იყვნენ გამოსულები. დაკავებული წყობილა ხო რაღაც დაკავებული არის. კი, დაუკავე. და კეთევან ბოჭკვა საუბრობს მოამბის ღია ეთერში. ქეთი, რა ახალი დეტალები ეშენთვის ცნობილი, რას აცხადებენ ოჯახის წევრები? ერთადერთი ვერსია, რომელსაც ოჯახის წევრები ასახელებენ, ეს არის ეთნიკური ნიშნით დევნა. როგორც გარდაცვლილის მეუღლე ყვება, ის 13 წლის წინ წავიდა მოსკოვში და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ცხოვრობდა და მუშაობდა იქ არალეგალურად, თუმცა მიუხედავად ამისა, არასოდეს მოუყოლია ოჯახის წევრებისთვის რაიმე სახის კონფლიქტზე ვინმესთან ან რაიმე სახის ეთნიკურ დევნაზე. მიუხედავად ამისა, ოჯახის წევრები ვარაუდობენ, რომ გამომდინარე მისი უკონფლიქტო ხასიათიდან ერთადერთი მოტივი შეიძლება ყოფილიყო მხოლოდ ეს, როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, ის კვირას გვიან ღამით ჩავიდა სიგარეტის საყიდლად და სახლში აღარ დაბრუნებულა, ხოლო მისმა მეგობარმა, რომელთან ერთადაც ცხოვრობდა, უკვე გარდაცვლილი იპოვა, ფაქტობრივად ცემით მოკლული კიბეებზე. ასევე ოჯახის წევრები იმაზე დაყრდნობით, რომ გარდაცვლილი ცხოვრობდა სამხედრო ქალაქში, სადაც არც თუ ისე ადვილი იყო შესვლა იქ არამცხოვრებისთვის ვარაუდობენ, რომ სავარაუდოდ მკვლელი უნდა იყოს ერთ-ერთი მეზობელი, რომელიც გამოირჩეოდა კავკასიური წარმოშობის ადამიანებისადმი სიძულვილით. ქართველი რახან იყო, ჩემი მეუღლე მაგის გულისთვის მოკლეს, სხვა არაფერი არ ვიცი. შეხედულებით ქართველს გავდა შევგრებანი იყო და ამის გულისთვის. თორე უკონფლიქტო ძალიან მშრომელია, ჩამოსვლას აპირებდა, ყოველ დღე მაღაზია ქონდა ეს, რომ აი გზის ფულს დავაგროვებ, მჭირდება გზის ფული და ჩამოვალო. ხრიცხვში საღამოთი გავიდა სიგარეტზე სახლიდან და აღარ დაბრუნებულა. გათენებისას მეგობარმა ნახა სადადბაზოში გარდაცვლილი. თავში ქონდა ჩარტყმული, რა ვიცი, ჭრილობა, ბლაგვის საგანი, ნეკრები მთლიანად დამტვრეული. როგორც გაერკვა, მეორე სართული ყოფილა რაღაც, ერთი კაცი ვინც დაიჭირეს, იმისნაირ რომ ეძებდნენ მაგნაირი ხალხს, ქართველებს, კავკასიის ხალხს რა. ჩასაფრებული ყოფილი ერთი მომენტი ყოლნიათ ისე რომ ვაუკეთებია იმას. ეხლა მეორე ალბათ ძალიან გააკეთა, იმიტომ რომ შავრიმალი იყო, რამე იყო და ის გულის მეტი არაფერი არ ვიცი. ოჯახის წევრების ინფორმაციით სამართალდამცველებმა მოსკოვში უკვე დააკავეს მკვლელობაში ერთი ეჭვმიტანილი, თუმცა ისინი ვარაუდობენ, რომ მკვლელი მარტო არ იქნებოდა. გარდაცვლილის ოჯახის წევრები ითხოვენ სამართლიანობის აღდგენას და დამნაშავეთა დასჯას. დიდი მადლობა ქეთი, ქეთევან ბოჭკვა საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. 48 წლის გელა ბლიაძე გვიან ღამით ქუჩაში სიგარეტის საყიდლად გავიდა და სახლში აღარ დაბრუნებულა. დილით კი სამართალდამცავებმა მისი ცხედარი იპოვეს, ის ნაწამებია ეჭვმიტანილი დაკავებულია. საქართველოს მოქალაქის მკვლელობა ეთნიკურ ნიადაგზე მოხდა. გარდაცვლილის ახლობლებს რუსმა სამართალდამცავებმა მოსკოვის პოლიციის განყოფილებასა და პროკურატურაში დაუდასტურეს, რომ ბლიაძის დაღუპვის მიზეზი სწორედ მისი ეროვნება გახდა. ცემეს ეთნიკურ საფუძველზე. ამას იძახიან მილიციაში, კრიმინალური პოლიციის მოადგილე, ამას იძახეს გამომძიებელი პროკურატურაშიც. რუსეთის მოქალაქეა, იქვე უბნელები, გვერდით სახლში